წელს პირველად ქუჩის მუსიკოსთა ფესტივალი თბილისში ჩატარდა. ქალაქის ცენტრში დღეს სხვადასხვა ჟანრის შემსრულებელი 50-მდე ჯგუფი შეიძლება ქუჩის მუსიკოსთა დღე პირველად 2007 წელს ლიტვაში აღინიშნა. მას შემდეგ ეს ტრადიცია სხვა ქვეყნებშიც დამკვიდრდა. Რუსთაველის გამზირი დღეს განსაკუთრებული ხალხმრავლობით გამოირჩეოდა. როკი, მეტალი, ფოლკი, ჰიპ-ჰოპი და ღია ცის ქვეშ სხვადასხვა ჟანრის მუსიკა ისმოდა. ადამიანი, რომელიც ქუჩაში გამოდის, ის თავის პროფესიონალიზმს აღალიბებს ძალიან სწრაფად, პირდაპირ მაყურებელთან. რაღაც შემოსავალსაც იღებს და რაღაცა განვითარების ისიც აქვს. მოხარული ვარ, რომ საქართველოში ტარდება ეს ფესტივალი და უკვე საქართველოშიც შეუძლია ნებისმიერ მუსიკოს გამოვიდეს და უკრავს ქუჩაში. Расაც უკრავს თვითონ თავის ჟანრს. მუსიკის მსგავსად განსხვავდებოდა მსმენელთა ასაკიც. ხშირად უნდა ტარდებოდა ასეთი კონცერტები და განსაკუთრებით მომწონს ჯგუფი იუზია. წელიწადში რომ სამჯერ როტნე ჩატარდეს ესეთი კონცერტება, ძალიან კარგი იქნება. მოწყენილობა ქალაქში და ესეც რაღაცები იქნება, ძალიან განვითარდება მასზე. ფესტივალმა სათავე ლიტვაში აიღო. ინიციატორმა ანდრიუს მამონტოვმა არასამთავრობო ასოციაცია დრონის დახმარებით ლიტვის ტრადიცია თბილისში ჩამოიტანა. Atmosphere is better, people smiling more. როდესაც ადამიანები ქუჩაში მღერიან გარშემო, არაჩვეულებრივი განწყობა იქნება. მსგავსი ფესტივალი უკვე ბევრ ქვეყანაში იმართება და თბილისშიც მოვაწყვეთ. რაც უფრო ხშირად მოეწყობა ასეთი ფესტივალები, მით უფრო ბედნიერი იქნება მთელი მსოფლიო. 19 მაისს ეს არის ის დღე, როდესაც თბილისის ქუჩები აჟღერდება სხვადასხვა მუსიკებით, როგორიცაა ბლუზი, ჯაზი, ყველანაირი ფესტივალის დასკვნით ნაწილზე ანდრიუს მამონტოვმა ქართულ შემსრულებლებთან ერთად იმღერა. ორგანიზატორების თქმით, ქუჩის მუსიკოსების დღე ამიერიდან ყოველწლიურად აღინიშნება.